შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი მსჯავრდებული ვანო მერაბიშვილი პენდენციურ დაწესებულებას 20 თებერვალს დატოვებს. ყოფილი პრემიერ-მინისტრი და ასევე ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი სასჯელს რამდენიმე საქმეზე იხდის. მათ შორის 26 მაისის აქციის დარბევის, სანდრო გირგვლიანის საქმეზე მტკიცებულებების დამალვის, ვალერი გელაშვილის მიმართ ფიზიკური ანგარიშწორების, კვარიათის აგარაკებისა და ამომრჩევლის მოსყიდვის საქმეებზე. სასჯელის თანთქმის პრინციპით მერაბიშვილს საბოლოოდ სასჯელის ვადად 6 წლით და 9 თვით თავისუფლების აღკვეთა შეეფარდა. ამჟამად სასამართლოში მერაბიშვილის წინააღმდეგ 7 ნოემბრის აქციის დარბევისა და ტელეიმედში შეჭრის საქმის განხილვა მიმდინარეობს. აღნიშნულ საქმეზე მერაბიშვილს უფლება მოსილების გადამეტებას ედავებიან. სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოს დიდმა პალატამ კი ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრის საგნიდან გაყვანის ფაქტზე ევროკონვენციის მე-18 და მე-5 მუხლების დარღვევა დაადგინა. დაკავშირებით. ანუ რაც შეეხება დღევანდელი დღის წესრიგს, დღეს იმდენად რამდენად